მოგესალმებით მეგობრებო და არ გაბიშროს სამი და დღეს მეგობრებო, როგორც თქვენ იცით უკვე დღეს გამოვიდა ახალი მეასე ბრაულერი, რომელსაც ჰქვია სირიუსი. შეგეთ მეგობრებო, ულამაზესი ბრაულერია. და მეგობრებო, არის სამი გზა, როგორც უნდა აიღოთ. მგონი მეგობრებო, თქვენ იცით, ой, უბრალოდ ძალიან დიდი ემოციები მაქვს მეგობრებო, წარმოგიდგენთ მეასე ბრაულერი Brawl Stars-ში. ეს რას ნიშნავს? ეს არის უკვე მეგობრებო, იწყება ახალი ეპოქა Brawl Stars-ის, წარმოგიდგინეთ. Так, ნუ რასაკვირველია მეგობრებო, ეს საჩუქრები და ეს მეგობრებო, სირიუსის ბოქსები. ნუ კიდე რასაკვირველია, ფულითაც შეგიძლიათ მეგობრებო იყიდოთ ეს სირიუსი გაგიჟება. აქ ძალიან ბევრი რაღაცა ხდება მოკლედ Brawl Stars-ში. დავიწყოთ ყველაზე ისეთი რა კლასიკური რაღაცით ეს ყოველდღიური ყოველდღიური საჩუქრები და მეგობრებო, შეხედეთ რამდენი საჩუქარია. ტაქს, მე ახლა მაინტერესებს და დუელები მუშაობს. ერთს მეგობრებო, ერთს და გასაგებია მეგობრებო დუელი. ნუ მაგათ მეგობრებო, რა მინდოდა გითხრათ. მგონი თქვენ უკვე თქვენ თვითონაც იცით რომ დუელებში თქვენ თუ აიღებდით მაგალითად სამ ბრაულერს და აი მეგობრებო, აი მაგალითად აიღეთ თქვენ შელი, ბარლი და ბროკი დუელებში. ერთი მოგება ნიშნავს სამ ბრაულერი ერთად გამოდის უკვე თქვენ შეასრულეთ ეს კვესტი სამივე ბრაულერზე ერთი მოგებით. შემდეგ ასე წახვიდეთ, მაგრამ ჩემი აი სუპერსელმა იმიტომ დაბანა, ანუ ჯერჯერობით იმიტომ მოაშორა დღეს დუელები, იმის გამო რომ მიხვდება ყველა მოთამაშე წავიდოდა ამ დუელებში და 99 მოგება კი არა, გამო ის მოთამაშეებს დასჭირდებოდათ ერთი ეს რა არის? არა, მე ჩემი კლუბი მაწყობს. ნუ მოკლედ მეგობრებო, ხო, გამო ის თქვენ დაგჭირდებოდათ 99 მოგება კი არა, არამედ 33! ძალიან მაგარი იყო, მაგრამ მეგობრებო, მე დიდი სამწუხაროდ მაგ დროს ვიყავი სკოლაში და ვერ მოვასწარი. როდესაც უკვე ასე ვთქვათ მოაშორეს დუელები, მგონი დღეს მოაშორეს მხოლოდ. იმედია რომ დააბრუნებენ. მოდით მეგობრებო, დავიწყოთ ახლა ამ საჩუქრების აღება და იმედია რამე მეგობრებო. 10 საგანი მეგობრებო, დაინახეთ? რამე იქნება 100%-იანი რამე არის კი. так. Так, ბროკის სკინი, აბა რა არის, რა არის რა? ზომბროკ, ოკეი. კაია. ტაქს, და კიდე კრედიტები, ოკეი. მეგობრებო, რა მინდა გითხრათ? თქვენ ისე გახსოვთ, რომ მე ერთი ორი კვირის წინ ხუთშაბათს თუ ოთხშაბათს რომ დავდე ვიდეო და მანდ მიმაკლდა სამი ბრაულერი. ნახეთ მეგობრებო, ყველა მეგობრებო, აბსოლუტურად ყველა ბრაულერი, აბა რა. 2020 წლიდან ვთამაშობ და აი მეგობრებო, ეს ლამაზი სირიუსი ულტრალეგენდარული. так, მე აქ ისევ და აქ მეგობრებო, მოდით აბა აქ წავიდეთ ერთი რამოდენიმე თამაში ვითამაშოთ აქ და მანამდე ძალიან დიდი ემოციები მაქვს მეგობრებო, უბრალოდ ამ ვიდეოს შემდეგ მე ოცნებად წავალ და ვეცდები რომ დღესვე ავიღო ეგ სირიუსი და შესაძლებელია რომელიმე ყუთიდანაც კი ამომივიდეს. 12 საგანი ტაქს. ეს მგონი რაღაცას ნიშნავს. მოდით მეგობრებო, გავხსნათ და так, ბულის სკინი, ეს რა სკინია? აა, touchdown bull, ოკეი, ოკეი. მეგობრებო, ეს სიმართლე გითხრათ, ესეც გამომივიდა სირიუსი. არა, მე ახლა ბოქსი ძალიან მაგარია, შეიძლება მე ახლა სკინი ამომივიდეს. так, 9 საგანი მგონი არაფერი არაა. ხო, 9 საგანი არაფერს არ ნიშნავს, აი 10 შეიძლებოდა კიდე რაღაცაზე. так, სიყვარულის ყუთი, მიდი აბა, ხუთი. ნუ, მეგობრებო, მე ამ სიყვარულის ყუთიდან მხოლოდ ერთ-ერთი სკინი ამომივიდა. მგონი ეს იყო ის ანჯელოს სკინი, ხო მგონი? ხო, მგონი ანჯელოს სკინი ამომივიდა მაგ სიყვარულის ყუთიდან. ტაქს, ოკეი. უკვე მეგობრებო, მე ვარ დედამიწის ლავა პირველზე. მოდით მეგობრებო, ეგრევე წავიდეთ. 22 ბილეთი. ტაქ, სტოპ, და რამდენი გვჭირდება მოგება? აჰა, და გამოდის 16 ყუთის გახსნა შემიძლია. მან მეგობრებო, მგონი ჩემი აით მაინც ყველაზე ადვილი იქნება, რომ შეხვიდეთ და 99 ჯერ ითამაშოთ. აი, დუელებს რო დააბრუნებენ, ეს ძალიან ადვილი გახდება. так, ოკეი. აჰა, так, მთავარია არ წავაგო, მთავარია არ წავაგო, მთავარი სირიუს! სერიოზულად? აქ ვიღაცამ მეუბნება რომ სირიუსი აიღეო. კაი მეგობრებო, ავიღოთ. გაჯეტი უნდა მენახა მაინც. ნუ კაი, პრინციპში ამ ულტრა ლეგენდარულს ყველაფერი ექნება კარგი, მე ასე ბრაულერი მეგობრებო, ვერც კი წარმოიდგენთ. ძალიან მაგარია. так, აჰა. მოიცით, так, ვიღაცას უნდა ეხლა მივარტყა, რომ ეს ისინი გაჩნდეს, так, თხოვ, არ მოხვიდე. და როგორ? აია. იქ წადი? ხო, აი ეს ვიცი, კენჭი. აი იქ წადი, ძმა. Так. კაია. ჩემმა ოხ, ცუდი იყო. ვახ, თხრათ. ერთი უნდა მივარტყა. და იეს, всё, ბიბი. წავიდა ახშენა. მიდი, საღო. Так, ოკეი. მიდი, არა, გთხოვ. დამეხმარეთ. Так, თუ მე მინდა მხოლოდ მოგება. თქვენ დებილებო. აა! გამაზა, გთხოვთ. დებილები. რა? საღო! საღო ჩემებს, საღო ჩემს ტიმეითებს, საღო. ლაიქი თქვენ ლაიქი, სუფთა ლაიქი, საღო. Так. Так, так, так. ჩიკი ბამბოჯა. საღო, კაია. არ წამაგებინოთ, ძალიან გთხოვთ, არ წამაგებინოთ, არ წამაგებინოთ, წადი. და გავუშვათ. ეს ვინ არის? ბიბია, ბიბის. წადი აქედან. კაია! ჩემი ანმა მოუგო ჩემმა. так, მიდი იქა. აა, ეს მეორეს, ხო, მეორე. ფუ, მეთქი всё, მეთქი წავაგეთ და მაინც არა. ამოვქაჩეთ მაინც. так, ოკეი. Star House დროპი. Так, ორი. სუპერი არის. так. так. ეპიკი. მიდი, так. так. ეპიკი, ოკეი. რესურსები მე მჭირდება პრინციპში, როდესაც ამომიგდებს ამ სერიუს 100 მონეტი, 100 გამაძლიერებელი. რა მაგარი ემოციებია, ვერც კი წარმოიდგენთ, მე ასე ბრაულერი Brawl Stars-ში. ესე ის უბრალოდ სრულიად ახალი ეპოქა Brawl Stars-ში დაიწყო. Так. Bounty. მგონი სერიუსი აქ იქ. სტოპ, სტოპ, სტოპ. აი, ვერ მოასწარი. ვახ, კაი, ოკეი, ოკეი. Так. აი, იმედია, რომ მე ნორმალური თიმეიტები მეყოლება. ნორმალურები! მიდი, так, გაგ, ვერავის ვერ მოვარტყი სერიოზულად. Так, აკურატულად. არ გვინდა, არ გვინდა. საღო, კაი ხარ. კაი ხარ ეს ჯუთი. მე დაგეხმარე. კაია. და ედგარ შენ გაფრენა ხო შეგიძლია? Так. ვახ, არა. მიდი გთო. კაია. 13 ვიგებთ რა კარგია. ფუ. ო, არა. რა გაჯეტია? Так, კაია. ძალიან მაგარი სტუ ყავს. გთხოვ არ მოკვდე. აა! ოჰ, ოი, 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 ეს ცუდია. ეს ცუდია. და იომე როგორ ვერ ვაჩენ? წადი აქედან. 17 11! გთხოვთ, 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 გთხოვთ. так. აი იცით ყველაფერი. აა! არა, არა. წადი. აა! კაია. გთხოვთ არ მოკვდეთ. მოვიგეთ! აბარა, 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 აბარა. ჰუხ! так, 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 так. ყუთი, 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 ყუთი. так, არ გამიჭირდა ძალიან გთხოვ Brawl Stars. так, так, так. ოპა, ეპიკი. ეპიკი, მიფიკი, აბარა. დავაი. ლეგენდარული. მიფიკი არა უშავს მიფიკიც კარგია, აბა. 500 მონეტი პრინციპში მე მაწყობს. 154 კრედიტი. так, 7. 7 მგონი არაფერს არ ნიშნავს, ხო? ხო, 7 არაფერს არ ნიშნავს. ოკეი. აა так, ნუ კაი მეგობრებო, აბა კიდე წავიდეთ. ოღო, რაღაც ახალი კიდე Brawl Stars-ის ჩემპიონშიპი იწყება. Brawl Ball-ში წავიდეთ და აი ესენიც შევასრულოთ ბარემ.. აი ძალიან ცუდია, ზოგიერთი აქედან ძალიან ცოტა სიცოცხლეს მყავს და აქ შელი. შელი ავიღოთ. შელი ავიღოთ და იმედია რომ შელით უნდა მოვიგო აუცილებლად. და ეს გამოიცა 99-დან ერთი ბრავლერი და დამრჩება სულ 98. დიდი ხანი მომიწევს, როგორც მინიმუმ 3 საათი ყველა ბრავლერისათვის, მაგრამ არა უშავს. თად ძალიან გთხოვთ. წადი აქედან. მადლობა დიდი. так. კაია, კაია ბულ. კაი, ბარემ გაიტანე ლაიქი. და მეთქი მეგობრებო, შემაშე და მეთქი ეს დებილი ბული იქნება თქო. так, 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 так. მოდი აქ, так, так, კაია. პას, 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 პას. საღო, იას, მოვიგეთ ეს, მოვიგეთ და პირველი მოგება. საღო, საღო, კაია, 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 კაია. ჰუ, რა მაგარი ემოციებია, უბრალოდ მეგობრებო, ეს იქ წარმოიდგინეთ. так, так, ეპიკი. რაღაც ეპიკზე ნაკლები არც კი მხვდება და ესეც მე პრინციპში ძალიანაც დამაწყობს. და აქ 200 მონეტი ხომ? ასე გამაზიარებელი, ოკეი. так, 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 თან მალე მეგობრებო 37000 თასიც და მოით მეგობრებო ბარემ. აა, არა, არა, უფ, მოვასწარი მეგობრებო. რაც მჭირდება კიდე ერთხელ. ჩემი ყველაზე საყვარელი ბრავლერი წავიდეთ მეგობრებო, სპაიკი ყველგან არის კარგი მეგობრებო. დაიმახსოვრეთ, სპაიკი სულ არის მეტა. так, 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 აჰა. ეგრევე მეგობრებო, ახ შენა რა გინდოდა ჩემგან? წადი აქედან. აა, მომეყვან. ოხ! так, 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 აი აქ შესაძლებელია ჩვენ წავაგოთ, მაგრამ მაინც არ ვთქვათ, დღეს ისეთი კარგი დღეა. კარგი დღეა, რომ არ წავაგო. так, წადი აქედან. так, კაია. კაია. კენჯი, შენ ხარ ტანკი, მიდი. დაიღე. აა, კენჯი ხომ მკვლელია. წადი. კაია, ნუ ხა უნდა გაიტანოთ. სუპერი გადავყარე, მაგრამ არა უშავს. აა, ბიბი მე მოვკალე, საღო, კაია, კაია, კაია. ეგრევე მეგობრებო, 100 100 100 ტუც, ტუც. აბა რა ყველას მივარტყი. პამ. პამ. так, მიდი, მიდი. ახ, საღო. რა გინდა? სად ვის აა, იქაც ბიბი მოდიოდა. არა. ახ შენ. როგორ ვთქვა რბილად. და წადი აქედან. წადი აქედან. ახ! ახ, ავიღე მეგობრებო! ასეთი კარგი. აა, მაგრამ მეგობრებო, ვარსკვლავიანი მოთამაშე ვინ იყო, აბა ვინ იყო ვარსკვლავიანი მოთამაშე? ცოტა ცოტა რენდომული. ოხ, მეგობრებო, ვერც კი წარმოიდგინეთ როგორ მე მინდა სირიუსი. ნუ პრინციპში მე მგონი მეგობრებო, ვინც ყველა ვინც თამაშობს Brawl Stars ყველას უნდა ეს სირიუსი. კაი მეგობრებო, მადლობა დიდი ვინც ყურა ამ ვიდეოს ბოლომდე. მე წავედი ახლა უნდა მაქსიმალურად უნდა ვითამაშო, რომ ავიღო ეს ყველაფერი. სირიუსი ძალიან მინდა მეგობრებო მაქსიმალურად. მოკლედ მეგობრებო, მადლობა დიდი ვინც ყურა ამ ვიდეოს ბოლომდე. თუ მოგეწონთ ეს ვიდეო დალაიქეთ, მე კი ახლა წავედი ნახვამდის.